თქვენ დაუკავშირდით საინფორმაციო ცენტრს 16100. დღეს რეალურად ჩვენს ქვეყანაში გადასარჩენი არის უმთავრესი ღირებულება, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქართული ცხოვრების წესს. როდესაც სახელმწიფო აღიარებს ქალისა და მამაკაცის ქორწინებას მხოლოდ და მხოლოდ, ყველანაირი საფრთხე იმისა, რომ ოდესმე რომელიმე კანონში ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება შეიძლება მოხდეს, იქნება აღმოფხვრა. დღევანდელ ქართულ კონსტიტუციაში არსებული ზოგადი ჩანაწერი აზუსტდეს და ითქვას, რომ სახელმწიფო მხარს უჭერს და აღიარებს მხოლოდ მამაკაცისა და ქალის მიერ შექმნილ ოჯახს. რათა არ დაუშვათ პრეცედენტი ქვეყანაში, როგორც ერთსქესიანთა სამოქალაქო რეგისტრაციის, ასევე ამისი თანმდევი სამართლებრივი შედეგის, ერთსქესიანი წყვილებისათვის ბავშვების შვილად აყვანის უფლების მინიჭებას. იმდენად დიდი სურვილია მთელი საქართველოს მასშტაბით, რომ ყველასთან მივიდეთ, ყველა ოჯახში, არამარტო ქართველებთან, არამარტო მართლმადიდებელ ქრისტიანებთან, მაჰმადიანებთან, კათოლიკებთან, იუდეველებთან, გრიგორიანელებთან, ყველას აქვს სურვილი შეუერთდეს ამ ხელმოწერას, მხარი დაუჭიროს ტრადიციული ოჯახურ ფასეულობებს. მე სახლი მაინტერესებს, რომ სახლი არ მაქვს, სახლი. ხელი რაზე მოაწერებებო? ჩაიდუ დამეხმარებიან, რა ვიცი, რა ასე მეხმარებ, რა მამაცენის ხელი. რას მოაწერეთ ქალბატონო ხელი? პენსიები კი არნა გამვიდიდონ, იმაზე ვარ. რას აწერთ ხელს? პროდუქცია. ხელს აწერ ქრისტიან დემოკრატიული პარტიის არჩევნებს. ერთსქესიანთა ქორწინების წინააღმდეგე ნიცვალი, რომელზე ძალიან წინააღმდეგები ვართ. ეგ არის რაღაც აი აღვირახსნილობა, მეტი არაფერი. თქვენ ხელი მოაწერეთ და რაზე მოაწერეთ ხელი? ეთანხმებით თუ არა იმას, რაც როგორ არ ვეთანხმები, თუ კი მართლა 250. ანუ რაზე მოაწერეთ ხელი? ერთსქესიან ქორწინებაზე, რომ წინააღმდეგი ვარ და თან პენსიის გადიდებაზე. რას მოაწერეთ ხელი? რას მოაწერეთ? რასაც რაც ილაპარაკა რა? რა ილაპარაკა და რას მოაწერეთ ხელი? მაგდენი არის. ხელი რას მოაწერეთ? ერთსქესიანი რო არისო და რაღაცა კურდე ლაპარებენ. თქვენი ასე თქვა საინფორმაციო საშუალებით ვადევნებ სისტემატურად თვალს, რა ხდება ხოლმე კახეთში, განსაკუთრებით საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ყველაზე აქტიური და მიუკერძოებელი ჟურნალისტური ჯგუფი ხართ.